ქანოყურებ ბიზნეს კურიერს. დღეს 5 აპრილია, მე აკაკი გოგიჩაიშვილი ვარ და გასული კვირის მთავარ ეკონომიკურ მოვლენებს მიშა სესიაშვილთან ერთად გაგაცნობთ. მოგესალმებით. მოუხსნათ იმპორტს შეღავათი და ამით წარმოებას უბიძგებთ, თითქოს მრეწველთა ფრაქცია, თუმცა ექსპერტთა აზრით ეს იმპორტსაც გააძვირებს და აქაურ ნაწარმსაც, რადგან მასალაც იმპორტულია. მაშინ იქნებ სააგენტომ უბიძგოს მრეწველობას და ამით ბიძგი ექსპორტმაც მიიღო სამი მეტით თავრობა მეწარმეობის განვითარების სააგენტოს ქმნის და ექსპორტის დაცვის ცენტრსაც. წელს 500 მილიონით შემცირდა ქვეყნის რეზერვები რუსეთთან ომის დროს კი სულ 200 მილიონით. მიზეზი მთავრობის უვიცობა, აცხადებენ ექსპერტები და დაუბეგრავი მინიმუმის დაბრუნებასაც ამით ხსნიან. მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს, დღესაც ასე მიიჩნევს გოგი თოფაძე და ფიქრობს, რომ წარმოება ბიძგს მიიღებს, თუ კი იმპორტს შეღავათი მოეხსნება, რასაც ბევრი არ ეთანხმება. სხვილი იმპორტიორი ამჟამად საზღვარზე კი არ იბეგრება, არამედ მაშინ, როდესაც შემოტანილ პროდუქტს ბაზარზე გამოიტანს და თოფაძის ინიციატივაც სწორედ ამ პრაქტიკის მოხსნას გულისხმობს. ეს პრაქტიკა ერთორთვიან შეღავათს იძლევა ფინანსური ჭარბი ფინანსების დაგროვების თვალსაზრისით და ექსპერტთა ნაწილი მიიჩნევს, რომ მისი გაუქმება მომხმარებელს პროდუქტს საბოლოო ჯამში გაუძვირებს მეწარმეს კი ნედლეულს, რადგან ისინი როგორც წესი იმპორტულია. ნერი დამატებითი мотиваცია ადგილობრივს არ ექნება რაღაც აკეთოს, იმიტომ რომ მას თუ რამე ინგრედიენტი ჭირდება უცხოეთში რომ ცხედან შემოიდოს, მას ძიმეტურად დაატება, ხო? გავგებარია. ასე იგი, რაღაც ჩანაფიქრი რომ თითქოს და თუ ჩვენ გავართულებთ უცხოეთიდან რაღაცა შემოტანას, ვიღაცას მოუნდება ამის კეთება აქ, ნიშნავს იმას, რომ ფაქტურა ჩვენ მომხმარებლებმა რაღაცა ზვირად უნდა შევიზინოთ. იმიტომ რომ აქამდე ის იაფად შემოდიოდა უცხოეთიდან. პრაქტიკულად ძვირდება უცხოური ნედლეულის ფასი ადგილობრივი მწარმოებლისთვის და იმისათვის, რომ გარკვეული სამუშაო ადგილები შეიქმნას და ახალი პროდუქცია შეიქმნას, ეს პროცესი რეალურად ძვირდება და არ იაფდება არანაირად. გაუქმება ადვილია. ეს რომ ინიციატორს ბატონ თოფაძეს რამე კიდე დაემატებინა იმ კუთხით, რომ ეს გავრცელებულიყო ეს შეღავათი თქვათ ადგილობრივ წარმოებაზეც, კიდე მისაღები იქნებოდა. სასარგებლო იქნებოდა, რომ ეს ცვლილება თუნდაც არ შეხებოდა ნედლეულს მაინც. ვინაიდან ის ეფექტს არ ახდენს, თქვათ, გარეთ გასატან საქონელზე, ხოლო რაც შეეხება შიგნით დამუშავების და ასე ვთქვათ, შიდა პროდუქციის წარმოების, კვალ წარმოების ასე ვთქვათ რეჟიმში, ამისთვის გაცილებით უკეთესი იქნება იაფნებლეულთან წვდომა, რომ შეუნარჩუნდეს მხარეს. მაშასე ოპოზიციისა და ექსპერტთა ნაწილის აზრით, თუ კი მრეწველებს თანაბარი გარემოს შექმნა უნდათ, მაშინ შეღავათი ადგილობრივ მეწარმესაც უნდა მისცენ და არა მოუხსნან იმპორტიორს. რატომ არ წავიდა ამ გზით გოგი თოფაძე, რომელიც ამ ინიციატივის ავტორია, ახლა ის თავად გეტყვის, მოგესალმებით ბატონო გოგი. განიხილებოდა თუ არა ამ ინიციატივის მომზადებისას, თქვათ, აი ესეთი ვარიანტიც, რომ კი არ მოგეხსნათ, თქვათ, შეღავათი, არამედ ადგილობრივი მეწარმისთვისაც მიიგეცათ იგივე შეღავათი, რომ თანაბარ პოზიციაში ჩაგეყნათ ნებინა შედეგად და თუ არა რატომ? ეთქობა თქვენ და თქვენი მოპატიჟებელი სტუმრები არ არიან კარგად ინფორმირებული რაში გომარებს გვედავებიან ჩვენ. რაში გვედავებიან ჩვენ? ეხლა მე მოვითხოვ სამ წუთს არ შემაწყვეტიოთ, რომ აგიხსნათ რაში ასაკ. მან ორი მომენტია. პირველი მომენტი იმპორტიორებს რომელსაც მილიონზე მეტი ჰქონდა, 1.200.000-ზე მეტი ჰქონდა ბრუნვა, ის თავისუფლდებოდა პრაქტიკულად დამატებითი ღირებულების გადასახადისაგან. და იმ მცირე მეწარმეს ან საშუალო მეწარმეს, ვისაც ჰქონდა 200.000-ზე ნაკლები, ის იხდიდა დამატებით ღირებულებას 18%-ს. წარმოიდგინეთ თქვენ, რა შეღავათი ჰქონდა იმპორტიორს და რა, ეს იგი მსხვილ მეწარმეს და რამდენად იჩაგრებოდა საშუალო და მცირე მეწარმე. ეხლა ეს ერთი მომენტია. ეხლა მეორე მომენტი, რომელიც სამწუხაროდ კარგად ეთქობა ვერ გაერკვენ თქვენი სტუმრები, რაც შეეხება იმპორტსა და ადგილობრივ ნაწარმს. მოგიყვანთ მარტივ მაგალითს, რომელიც მე მგონი საკმაოდ თვალსაჩინო იქნება. ჩვენ გვაქვს თამბაქოს სიგარეტის წარმოებელი ქარხნები. აი თქვენ წარმოვიდგინეთ, როგორი სიტუაცია იყო. ანუ ჩვენ ლაგოდეხშიც, მარნეულშიც საკმაოდ მაღალი ხარისხის თამბაქოს ამზადებდით, ფერმენტაციასაც უკეთებდით. და რა გამოდის? თუ ლაგოდეხიდან, თქვათ, ჩვენი
სიგარეტის წარმოება იყიდის თამბაქოს ხარისხიანს იმან 18% უნდა გადაიხადოს იქვე ყიდვის დროს თუ იყიდის ბულგარეთში ან თურქეთში ან რომელიმე სხვა ქვეყანაში ის პრაქტიკულად განთავისუფლებულია 18%-ის გადა ანუ დამატებითი ღირებულების გადასახდელი. ეხლა წარმოვიდგინეთ რა დღეს ჩავარდა ადგილებრივი მეწარმე და იმპორტ ესე იგი თამბაქოს წარმოებელმა ანუ სიგარეტის წარმოებელმა უნდა ეძებოს იაფი და უნდა იყიდოს ბულგარეთში ან თურქეთში და დატოვოს ქართველი ფერმერი უსაქმოდ. აი ესეთი მარტივი სქემაა, თუ რა მეგინათ, მე შემიძლია გავაგზავნოს, მაგრამ არა, აი ის გავაგზავნოთ რა თქმა უნდა. კი, მაგრამ შეიძლება დაგისვეთ. არა, თუ შეიძლება. როგორც კი შემაწყვეტიებ, ეხლა მოვიხსნე და გავალ, ეგ იცოდეთ. მე ფერმერსაც რომ მიიცეთ მეთქი, აი ეს შეღავათი. 3 წუთი მე ბაცო მე დავამთავრო თემა. 3 წუთი მინდა მეთქი არ შემაწყვეტიო. ეხლა აი ეს თემა არის ძალიან მარტივად გაშუქებული და თუ რაც ნაკლები შემოვა იმპორტი და იმ ხარისხის რომელიც შემოდიდა საქართველოში მით უფრო მეც აწარმოებს ქართველი მწარმოებელი და მით უფრო მეც მოიგებს საქართველოს მოსახლეობა გისმენთ ახლა გენაცვალი ხო აი ფერმერსაც რომ მივცეთ ვთქვათ იმ წარმოებელს ეს შეღავათი რომელზეც აქვს იმპორტიორს და თქვენ ამბობთ რომ არათანაბარ სიტუაციაში აყენებს ხომ არ იქნებოდა უპრიანი აი ესე დაისვა კითხვა თორე ეს გასაგებია რომ შეიძლება აქ უთანაბრობასთან მქონდეს ადგილი საქმე. არა, რას აქვს უთანაბრობას? ერთ პირობაში ჩავარდა იმპორტიორიც და ადგილობრივი მეწარმეც. ხო და შეღავათი რომ მიგვეცა მეთქი მეწარმესთვის. კი არ მოგვეხსნა იმისთვის, ამისთვისაც მიგვეცათ შეღავათი. არა, ძალიან მარტივად ხსნი, მარტივიენი და მე მგონი გამოცდილი ჟურნალისტგან გაიგო. ადგილობრივი მეწარმე და იმპორტიორი თანაბარ პირობებში არიან დღეს. და ამდენი ხან იჩაგრებოდა ადგილობრივი მწარმოებელი. აი ამაშია. ეს იყო წინა ხელისუფლების 10 წლის მანძილზე გატარებული პოლიტიკა, რომელმაც დაანგრია ქართული სოფელი, ქართული წარმოება და დღეს იმიტომ ვართ ამ კატასტროფის წინაშე, რაც ხდება დღეს გისმენ გენაცვალი. შესაკრებთა გადანაცვლები ჯამი ხო არ იცლება და თუ ამას ქონდა დამატებული შეღავათი იმპორტიორს, მეწარმესთვისაც რომ დაგვემატებინა, ესეც ხო თანაბრობის პრინციპს დაიცავდათ. აი რატო არ წახვედით ამ გზით მეთქი, ამას გეკითხები. გაეკეთებინათ 10 წლის მანძილზე. თქვენ გააკეთეთ, კი ბატონოთ, აი რატო არ გააკეთა? ჩვენ კიდე სხვა შეღავათებს გავაკეთებ, დავიწყეთ ამით მოვთოკეთ იმპორტიორი, გაიგოს რომ ადგილობრივი მეწარმე იგივე პირობებში უნდა იყოს, მე გვაქვს ძალიან ბევრი სხვა ინიციატივა და ძალიან მალე თქვენ მაგას გაიგეთ. თქვენი წარმოება ავიღოთ, შორს რომ არ წავიდეთ, ხო? აი თქვათ ლუდის წარმოება, რაშიც თქვენ იცით და ბუნებრივია ჩახედული ხართ ყველაზე უკეთ. ალაო, ადგილობრივად არ არის საკმარისი იმისათვის, რომ თქვათ ლუდის წარმოება ამუშაოს ქართული. შემოდის, ხო? ეს ყველაფერი ასევე ძალიან ბევრ სხვა სფეროშიც ეს რა ქვია, ნედლეული არის იმპორტული, ვერ გაექცევი მას მარტო იმისი რა ქვია ფილტრების დაყენებით და ბლოკების დაყენებით უბრალოდ გაძვირდება ეს პროდუქტი და არა ადგილზე წარმოიშობა ასეა თუ არა გიპასუხებთ რა თქმა უნდა თქვენ როგორც კარგად გაცნობიერებული ყველასთან ჩვენ დავიჩაგრეთ ჩვენ 3-4 მილიონის ნედლეული შემოგვაქვს ალაო სვია და ასე შემდეგ მაგრამ იმის გამო რომ არ დავჩაგროთ ცირე მეწარმე და ის გაიზარდოს გახდეს უფრო მსხვილი და წარმოებელი, ამიტომ წავედით მაღაზე. ეგ მოხდება, თქვენ ნახავთ რა მალე საქართველოში ალავოს წარმოება აღდგება. იყო წარმოება რუსთავში, იყო ახალქალაქში, ეხლა ეს ყველაფერი ძალიან მალე აღდგება და ქართულ ალავოს მივიღებ ჩვენს. თქვენ შეფასებით რამდენ ხანში? აი მაინც რო ოპტიმიストული შეფასებით. ამდენად 2 წელიწადში ჩაანაცვლებს ადგილობრივი მეწარმე. რომ ამოისუნთქებს ადგილობრივი მეწარმე, რომ იხვდება იმას, რას უშვებოდა ყოფილი ხელისუფლება მეწარმეს, ამას ყველაფერს გადახარშავს და თქვენ ნახავთ რა მალე ქართული მეწარმე დაიწყებს ძალიან ბევრი რამის წარმოებას. ბატონო გოგი, როგორ იქნება ამ ცვლილებების ფისკალური ეფექტი გადასახადების ამოღების კუთხით? იმიტომ რომ ის ექსპერტების ნაწილი, რომელსაც ჩვენ ვესაუბრეთ და რომელსაც კრიტიკული პოზიცია აქვს ამ ცვლილებთან დაკავშირებით, ამბობენ რომ თავარი მოტივი სწორედ ეს არის, ფისკალური ეფექტი და გადასახადების უფრო მეტი მობილიზება ბიუჯეტში. თქვენ რა პასუხი გაქვთ ამაზე? თქვენ ეხლა ბიუჯეტი გაღელვებთ თუ ის რომ
თანაბარ პირობებშია როგორც ადგილობრივი მეწარმე, ისე იმპორტორი, რომელი უფრო გაგელვებთ. კი, ეთახმებით რომ თანაბარი პირობები ორი ძალიან ლეგიტიმური მოთხოვნა ორივე მხრიდან, მაგრამ საკითხი რომელიც ასე დაისვა, ამაზე პასუხი მაქვს თქვენი შეფასება მაინტერესებს. რუსთავი ორის პოზიცია ჩემოკარგო, კარგად იცის თელმა საქართველოს, რას ემსახურებით თქვენ და ამიტომ გეუბნებით. ერთ პირობებშია ადგილობრივი მეწარმეც და იმპორტორი. ამით გავათავოთ ეს თემა. თუმცა ფისკალური ეფექტი რა იქნება? ეს მაინტერესებს, მოვისმინოთ თქვენგან. რა გაინტერესებთ? ფისკალური ეფექტი როგორი იქნება ამ ცვლილებების? რამდენ მეტ შემოსავალს მიიღებს ბიუჯეტი თუ არის ეს დათვლილი? შემოსავლების ზრდა. ბიუჯეტს კი არ დააგდება, ბიუჯეტს მოემატება. ხო და რამდენი მოემატება თუ არის ეს დათვლილი, თქვა შეფასებული? არა, ეგ დათვალოს ფინანსთა სამინისტრო, მე ჩვენი საქმე არ არის კაცო. და აგრეთვე კითხავთ რომ აი ორ წელიწადში სანამ ეს ადგილობრივი წარმოება უკეთეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ოპტიმიストური გათვლებით დაიქოქება ამის შედეგად რომ შეიზღუდა თუ გაძვირდა იმპორტი. ეს დააწובה მომხარებელსაც, ხო და ამეთანხმებით, იმიტომ რომ 80% საქონლის დახლებზე არის იმპორტული. აი ამაზე თუ გაქვთ ნაფიქრი და უნდა მოითმინოს მომხარებელს მა გაგებით შეხვდეს ამას თუ აი როგორ ფიქრობთ? ას სწორედ ამაშია ჩვენი ქვეყნის ტრაგედია და მოსახლეობის პრობლემები, რომ აი ამ ცდი მაღალი პროცენტი უჭირავს იმპორტს, რაც გვაიძულა, როდესაც ძინა ხელისუფლებამ და კიდე იმის ძინა მოიკლეს თავი რომ შეყვარეს სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში, მიიღეს კანონები, რომელიც ანგრევდა საქართველოს სოფელს და წარმოებას და ცოტა ხანში ახალი ხელისუფლება დაგანახებთ, როგორ აღორძინდება ქართული სოფელი და ქართული წარმოება და იმპორტი შემცირდება, ეს იქნება რომ გაზდის ჩვენ ეკონომიკას, ჩვენ მაჩვენებლებს. იმპორტი ძალიან, ჩვენ ახლა მეორე კანონს ვამზადებთ გენმოდიფიცირებული პროდუქციის მარკირებაზე და თქვენ ნახავთ რამდენი უხარისხო პროდუქცია შემოდის საქართველოში და ჩვენ ტაში დაუკრათ იმპორტერებს, არიქა მოიტანეთ მოწამლეთ საქართველოს მოსახლეობა, არ იქნება. ეგაც შემცირდება. დეფიციტიც არ იქნება საქართველოს, იმდენმეს ვაწარმოებთ ჩვენ. ლუდი გაძვირდება ბატონო. ბატონო? ლუდი გაძვირდება და თუ კი აი თქვა რამდენი შეიძლება რომ ეს ეფექტი მოიქონ. არ გაძვირდება. ჯერ ეს ერთი ბოდიში რომს გაძვირდეს და ხარისხიანი მიირთვას, ეგ ჯობია თუ მოიწამლოს გენმოდიფიცირებულით, კანცეროგენის შემცველით და მე მოგიყვან ძალიან ბევრი მაგალითი. და ძალიან მალე გამოქვეყნება ეს ციფრები და ეს შედეგები და ეს ანალიზები, რომ რა შემოვაქვს აქ იმპორტორებს. აი ეს ალაო და სუიაც ესეთია რომ შემოდის თუ ანუ ხარისხოა? ბატონო, ეს ალაო და სუია რაც შემოდის, ასევე რაღაც ეჭვის თემა არის. ლაპარაკი არის სხვა პროდუქტებზე. სურსანზე გენაცვლე, რომელსაც მარკირება დაედება, რომ ეს არის გენმოდიფიცირებული, ჩვენ თუ ევროკავშირში ვაპირებთ შესვლას და ეხლა ასოციაციას ხელი, ასოცირებას ხელი მოვაწეროთ. იქ დაშვებულია 0.9% რომ იყოს გენმოდიფიცირებული ორგანიზმები ამ რაოდენობით. ჩვენთან დაგისახელებთ, სადაც 60-80%-ია. და ამის ანალიზები გვაქვს ხელთ და ამას ძალიან მალე გამოვაქვს. კეთილი, კი, გეთახმებით ეს მნიშვნელოვანი თემა და თუ მე თქვენს ავიღებთ თქვენს პირობას ახლა, რომ ამ თემაზე შემდეგ კიდე ცალკე ვისაუბრებთ თქვენთან ერთად. კი ბატონო, კეთილი მადლობა. დიდი მადლობა ამ ინფორმაციისთვის. იმპორტისთვის ბარიერის შექმნა თუ კი წარმოებას აძლევს ბიზნესს და ეს სწორია, მაშინ ის ექსპორტსაც დაბადებს, ასე არა მიშა? ეს ხადია, ასე იქნება და თუ ექსპორტი გაჩნდა, მაშინ მას დაცვა დაჭირდება, რომ ბარიერები სხვა ქვეყნებმა არ შეუქმნან. თავრობა ექსპორტის დაცვის ცენტრს ქმნის და თან მეწარმეობის განვითარების სააგენტოსაც ახალი. ორივე დასახელება კეთილშობილურად ჟღერს, თუმცა რამდენად რეალურია ბიუროკრატიულმა სტრუქტურამ დაიცვას ექსპორტი ან განავითაროს მეწარმეობა, საკითხავი ეს არის და ამ კითხვას ახლა ეკონომიკის სამინისტროდან გიორგი ციკოლია უპასუხოს. მოგესალმებით ბატონო გიორგი. მე რამდენად ვიცი და თქვენ მიბძანეთ რომ აი დაცვის ნაწილში, ცენტრში, ექსპორტის დაცვის ცენტრში სულ ორი ექსპერტი იმუშავებს და აი თქვათ წარმოების ხელშეწყობის სააგენტოში, ნუ 20-25 კაცი. აი ამ რესურსებით რამდენად არის შესაძლებელი, რა შეუძლია გააკეთოს ამ ბიუროკრატიულმა სტრუქტურამ, რომ ან მეწარმეობა განავითაროს, თუ კი სხვა ფაქტორები არ უწყობს თქვათ ბაზარზე არსებული ხელს ამას, ან თქვათ ექსპორტი დაიცვას უცხო ქვეყნებში, თუ კი ეს უცხო ქვეყნის მთავრობები უქმნიან მას ბარიერებს. აი თქვენ წარმოგიდგენთ როგორ იმუშავებს ეს მექანიზმები? კი ბატონო,
პირველ რიგში მინდა ახსნა რომ სულ სხვადასხვა თემებია, ექსპორტერთა ინტერესების დაცვის ცენტრია. სულ სხვა თემას ემსახურება და მეწარმეობის განვითარების სააგენტოს სულ სხვა მოცანები გააჩნია. რაც ეხება მეწარმეთა განვითარების სააგენტოს, მეწარმეთა განვითარების სააგენტო, რომელიც უახლოეს მომავალში ამოქმედება, მისი მთავარი მიზანი იქნება, რომ ადგილობრივ კერძო სექტორს ხელი შეუწყოს, რათა მისი კონკურენტუნარიანობა ამაღლოს. აი მთავარია როგორ, ხა ეს მასზე გადავიდეთ. კი ბატონო, თქვენთვის ალბათ ცნობილი არის, რომ თქვენ თუ შეხედავთ სტატისტიკას და აინახავთ, რომ მცირე და საშუალო ბიზნეს ქვეყანაში მოცულობითი, ანუ რაოდენობის კომპანიების გულისხმობ, სულიად, ნუ დამაკმაყოფილებელი ციფრები დააჩნია, ხო? ანუ სადღაც 90% საერთო ბიზნესის მოცულობას არის მცირე და საშუალო და მიკრო. თუმცა მათი წილი ეკონომიკაში არის ძალიან მცირე, 16-17%. თქვენ ალბათ იცით, რომ განვითარებულ ქვეყნებში ეს წილი არის სადღაც 95-60%. და სწრაფად განვითარებად ქვეყნებში 30% არის ის მინიმუმი, რომელიც ითვლება, რომ არის მისაღები. ხო. ანუ ეს იმას გულისხმობს, რომ დიახ, რომ ჩვენთან ქვეყანაში კომპანიები, რა თქმა უნდა, ძალიან მარტივად იქნებიან, ძალიან მარტივად იწყებენ საქმიანობას. თუმცა შემდეგ ეტაპზე განვითარების, ანუ კონკურენტუნარიანობის ამაღლების კუთხით, როცა მიდის საკითხი, მათ ექნებათ პრობლემები. ჩვენ ზუსტად ამ სააგენტოს მეშვეობით და მე გეთანხმები თქვენ, რომ დამატებითი ბიუროკრატიული სისტემის შექმნას არავისურული არ აქვს, რა თქმა უნდა, სააგენტოს სამისურს არ აქვს, ჩვენ გვინდა, რომ პირიქით ეს სააგენტო გახდეს ეგრეთ წოდებული ქოლგა, რომლის ქვეშ ჩვენ კერძო სექტორთან მუშაობით, არასამთავრობო სექტორთან, ფინანსური ინსტიტუტებთან ერთად შევლებთ ახალი პროგრამების შემუშავება და ამ პროგრამების მეშვეობით შევლებთ კერძო სექტორს დამატებითი, ვთქვათ, ბენეფიტი მოუტანოთ. აქ ორი მიმართულება ექნება. პირველი მიმართულება არის ეგრეთ წოდებული technical assistance, ეს არის მოგესალმებით კომპანიების უნარების ამაღლება, ბიზნეს კონსალტინგი ზოგადად კომპანიებს რო ვასწავლოთ ბიზნესის კეთება როგორ უნდა. თქვენ მოიწევთ აი თქვენი რესურსი სამინისტროს, რა თქვა ამ სააგენტოს რესურსით? არა, ამ სააგენტოს თავარი ფუნქცია ექნება, რომ ესეთი ტიპის პროგრამები შეიმუშაოს. თუმცა პრობლემების განხორციელება საბოლოო ჯამში დაევალება კერძო სექტორს. ანუ კერძო სექტორს ჩავთავთ ამაში, კერძო სექტორის მეშვეობით მოხდება ამ პროგრამების განხორციელება. თუმცა პროგრამის შემუშავება, რა თქმა უნდა, გვინდა და ნახები, რომელიც აუცილებელია. კონკრეტული მაგალითი რომ გავიხილოთ, აი თქვა რძის საწარმო მოგმართათ იმით, რომ აი თქვა მე მუშაობ რაღაც არ გამომდის და თქვენ გადაწყვიტეთ, რომ სააგენტომ ანალიზის შედეგად დაადგინა, რომ მას ჭირდება ტექნიკური გადაიარაღება, ან რაღაც თქვა ახალი ნოუ-ჰაუ შემოტანა წარმოებაში. ტექნიკური გადაიარაღება. იმით, რომ აი თქვენ ეს ჭირდება და წადი იყიდე ეს კონსულტაცია, თუ თქვენ უყიდით მას, აი მასზე ასაუბრეთ. კი ბატონო, ტექნიკური გადაიარაღებას რაც ეხება, დიახ, ეს არის ერთ-ერთი დამკვირვება, რომელიც ჩვენს მეწარმეობის ნიშნეთ, რადგან საკუთარი პროდუქცია კიდევ უფრო მეტად პროდუქტიულობა გაზარდონ და კონკურენტუნარიანი გახდნენ გაზარდონ. თქვენ უბრალოდ რჩევით დაეხმარებით თუ ფული? ორი მიდგომით. პირველი, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ კერძო სექტორის და კიდევ ერთხელ ექსპერტების მეშვეობით დავასკვნით, რომ რამდენად რა ტიპის ვთქვათ ჭირდებათ ამ კომპანიას, რა ტიპის დახმარება ჭირდება, რა ტიპის ტექნიკაზე არის საუბარი და შემდეგ თუ პროგრამა სააგენტოს ითვალისწინებს ესე ტიპის ტექნოლოგიების შეძენას, ითვალისწინებს აუცილებლად. ამიტომზე როგორც გითხარით, პროგრამების შემუშავება მიმდინარეობს და ჩვენ გვინდა, რომ რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი პროგრამა გაზარდებს დასაფინანსებლად. პროგრამებისთვის ფული იქნება, არა მარტო რჩევები იქნება. კი, კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კი, და რამდენი ფული იქნება და რა თქმა უნდა, რა სახით იქნება, ეს გრანტი იქნება, სესხი თუ რა? კიდევ ერთხელ, ანუ თქვენ მოგესალმებით, რომ შეუძლებელი არის პირველივე ეტაპზე რამოდენიმე პროგრამის ბაზარზე შემოხვიდა, ჩვენ მინდა, რომ თქვათ X პროგრამა, მიხვდათ იმისა, რაზე იქნება ის. თქვათ ეს ფული, რომელიც გამოყოფილი იქნება ამ პროგრამისთვის, გრანტის სახით გაიცემა ბენეფიციარზე, თუ ეს იქნება შეღავათიანი სესხი თუ აი რა? აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ შეღავათიანი სესხები გაიცეს, პირიქით აქ საუბარი არის იმაზე, რომ ახალი მექანიზმები და ახალი პროდუქციის, ფინანსური პროდუქციის ბაზარზე, ვთქვათ, ჩვენ ბიზნესი შევუწყოთ, ხო? ანუ გრანტი. თუ შესაძლებელი არის, რომ გრანტებზეც იყოს საუბარი, მიკრობიზნესს როცაც ეხება, ჩვენ ერთ-ერთი პროდუქტი, რომელზეც მუშაობთ, ეს არის რეგიონებზე გათვლილი. ეს არის მიკრობიზნესებისთვის სპეციალურად გათვლილი პროგრამა, რომლის მიხედვით ჩვენ გვინდა, რომ რეგიონებში ხელი შევუწყოთ და აი მიკროგრანტების გაცემის კუთხით. აი თქვენ ძალიან ცეკი იდეა, რომ აი ჩვენ პატარა ბიზნესებს რო ვასწავლოთ ბიზნესის დიდი წილი და უმეტესი წილი არის სწორი წვრილი და საშუალო ბიზნესი და თქვენ აი მათზე მიმართავთ ძალისხმევას თქვენ დახმარების და იქნება აქვს კი სახელმწიფოს დღეს იმდენი ფული, რომ აი ბიზნესის 90%-ს ვთქვათ მის ნახევარს, 45%-ს თუნდაც ცირე გრანტებით დაეხმაროს. თუ კი დაადგენს, რომ ამის საჭიროება აქვს და ალბათ დაადგენს, რომ აქვს, კი ბატონო, რატომაც არა აქვს. აქ არ არის მარტო ბიუჯეტის თანხებზე საუბარი, მინდა გითხრათ, რომ ეს პროექტი და საერთოდ კონცეფციას
შემუშავება ხდება არამარტო ეკონომიკის სამინისტროს ქვეშ, არამედ ჩვენ სოფლიო ბანკის, აზიური განვითარების ბანკის, ევროკავშირის წარმომადგენლებთან ერთად. Და მათგან ჩვენ ძალიან დიდ დაინტერესებას ხედავთ იმაში, რომ მომავალში, როგორც კი ესეთი ტიპის სტრუქტურა და ინსტიტუტი საქართველოში არსებობს, რომ ამ უწყებებმა, ამ ორგანიზაციებმა საკუთარი თანხები გამოყონ, რადგან გრანტა თუ სესხათ ქვეყანას? გრანტად ძალიან შეიძლება შემთხვევაში და ფიქრობთ, რომ საბოლოო ჯამში ის თანხები რაც იქნება, რაც თანხებიც იქნება ამ სააგენტოს ქვეშ, ამ თანხების დიდი მოცულობა ზუსტად საერთაშორისო ორგანიზაციებს. კეთილი, უპრიანი იქნება, რა თქმა უნდა, უფრო საგნობრივად ვისაუბროთ, როდის შევძლებთ ამ თემაზე, თქვა უფრო საგნობრივად. რამოდენიმე კვირაში, რამოდენიმე კვირაში, კეთილი. და ეხლა ორი სიტყვით, აი ექსპორტის დაცვაზეც თქვა, აი ეს როგორ გესახებათ, რომ შეიძლება თქვა, მოდი კონკრეტული მაგალითი ავიღოთ, თქვა იგივე სომხეთი ან აზერბაიჯანი ახლომდებარე ქვეყნები ძალიან ბევრი მეწარმეთ შევის, რომ იქ ძირთად კორუფციული ტიპის ბარიერები რები ეკრებათ მათ პროდუქციას. აი ამას როგორ შეგიძლიათ რომ თქვენ ხელი შეუწყოთ? კი ბატონო. აი ეს მეორე თემა არის, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ეკონომიკის სამინისტროს ქვეშ და ეს უშუალოდ მინისტრის ინიციატივა არის, რომ შეიქმნას ექსპორტერთა ინტერესების დაცვის ცენტრი. ან თქვენ აღნიშნეთ, რომ ორი ანალიტიკოსი მუშაობს ამ ცენტრში. ეს არ არის ანალიტიკოსები, ეს არის ის ხალხი, რომელიც ეგრეთ წოდებული call center-ი, ანუ ეს ხალხი, ვინც ღებულობს პირველად ზარებს, დიახ, პირველად ზარებს, ამათ ამუშავებს და შემდგომ უკვე სამინისტროს სხვადასხვა უწყებები, ის დეპარტამენტები, რომელიც პასუხისმგებლები არიან საერთაშორისო ვაჭრობაზე, ექსპორტის დახმარებაზე და ასე შემდეგ, და აქ ორ ადამიანზე მეტზე არის საუბარი. ბევრად უფრო მეტზე, ეს ხალხი არის ჩართული იმში, რომ საბოლოო ჯამში ჩვენს ექსპორტიორებს და ჩვენს მეწარმეებს არანაირი დაბრკოლებები არ შეექმნათ. რათა აი როგორ აი ბატონო, ეს ანალიზი მოხდა, შემუშავდა, დამუშავდა ინფორმაცია, გადაწყდა რომ კი მართალია და მერე ორი თქვენ ალბათ იცით რომ ჩვენ ყველა ჩვენ ქვეყანასთან, ყველა ქვეყანასთან ვისთანაც ეკონომიკური ურთიერთობა გაგვაჩნია, მაგრამ ამ ქვეყნებთან ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული ეკონომიკური თანამშრომლობის კომისიები შექმნილი. ამ კომისიების ფარგლებში მუდმივად ხდება საუბარი იმაზე, თუ როგორ შეიძლება ამ ქვეყნებთან ეკონომიკური ურთიერთობის გაღმავება და ჩვენ ნებისმიერ საკითხს, ნებისმიერ კომპანიის საკითხს, ანუ ადგილობრივი მეწარმე საკითხს, რომელსაც შეიძლება რაღაც ტიპის დაბრკოლება, პრობლემა, რაღაცა სხვა ტიპის ვთქვათ, კითხვა კონდეს, თუ როგორ შევიდეს იმ ბაზარზე, ან როგორ იმუშაოს მათ ბაზარზე, ასეთ ტიპის საკითხებს ჩვენ ყოველთვის ამ კომისიის ფარგლებში განვიხილავთ და სანამ ჩვენ ლობირებას გავაუწევთ, ესე ვთქვათ. ხო, ანუ ლობირებას ისედაც უწევთ ჩვენ ამ კომისიის მეშვეობით ადგილობრივ ბიზნესს. დიახ, თუმცა ჩვენ გვინდა, რომ აი ამ call center-ის და service center-ის მეშვეობით ჩვენ ასეთ ტიპის ინფორმაცია ცოტა უფრო ვთქვათ, სისტემატურ ხარისხით მივიღოთ. თუმცა ვიყოთ რეალისტები, კორუფციას ვერ დაამარცხებთ და ვერც პოლიტიკურ ნიუანსებს, ისე რომ აზერბაიჯანი ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია რომ მაქსიმალურად და სამხედრო მოყვანილია. კი ბატონო. კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ამაში პირადად მინისტრი არის ჩართული და ჩვენ თქვენს ალბათ იცით რამოდენიმე ის მაგალითი, როცა ჩვენ გარდა იმ კომისიებზე, რასაც ვისაუბრეთ, ჩვენ ქონდა დამატებითი ჩართულობა უშუალოდ თქვათ ურთიერთობის კუთხით, ანუ ზარების ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, სადაც ვეცადეთ რომ მაქსიმალურად ლობირება მოხდარ იყო ჩვენი კომპანიების. იცით ერთ-ერთი მაგალითი, რომ საქართველოს კომპანიამ თქვათ ტენდერი მოიგო რამოდენიმე მილიონის ერთ-ერთ მეზობელ ქვეყანაში და სამწუხაროდ ტენდერის მოგების შემდეგ პრობლემა შეექმნა საკუთარი პროდუქციის შეტანის და დამოდებითი ვთქვათ დოკუმენტაციას ან სხვა ტიპის დაბრკოლებას უქმნიან, რათა საბოლოო ჯამში ჩვენი პროდუქცია არ გავიდეს, ხო? ანუ მაგ საუბარი არ არის იმაზე, რომ რაღაცა პრობლემა არის ჩვენ ეკონომიკურ ფორმაში. საუბარი არის იმაზე, რომ ვიღაცა ჩინოვნიკი არასწორად უყურებს ამ საკითხს და საკუთარი მიდგომები აქვს, კი? და ამ შემთხვევაში ჩვენ თვლით, რომ თუ ესე ტიპის ინფორმაცია ჩვენ გვეცოდინა, ჩვენ მაქსიმალურად ვესწრებით, რომ ჩვენი ვთქვათ ლობირება გავუწიოთ კომპანიას. დიდი მადლობა ამ კონკრეტულ кейზზეც, ნახოთ მე რა შედეგი დადგება. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას იმპორტის ჩანაცვლება ექსპორტზე, რომ არაფერი ვთქვათ დაუძლეველ ამოცანად რჩება, მაშინაც კი თუ ამას ისეთი მსხვილი საავჭო ცენტრი ცდილობს, როგორიც ქარფურია. ქარფურის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მზად არის დაღზე პრიორიტეტი ქართულ პროდუქტს მიანიჭოს, თუმცა მომწოდებელი არ არის. კარფური საქართველოს გენერალური მენეჯერი ჟან ლუი კლარი რუსთავში სოკოს მწარმოებელ კომპანიას ესტუმრა. შეფესე თეთრი ქუდი კარფურის ყველაზე მსხვილი მიმწოდებელია და მისი მოთხოვნის 80%-ს აკმაყოფილებს. მინდოდა ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მომწოდებელი საწარმო საკუთარი თვალით მენახა. ჩვენ დიდი ხანია ვთანამშრომლობთ და საკმაოდ სტაბილური ურთიერთობა ავაწყვეთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორ პროდუქტს გვაწვდიან პარტნიორები და ვეხმარებით მათ ისეთი პროდუქცია მოამზადონ, რომელიც კარფურის მოთხოვნებს სრულად დააკმაყოფილებს. ეს საწარმო ერთ-ერთი მაგალითი შეიძლება იყოს იმ მწარმოებლებისთვის, ვისაც ჩვენთან თანამშრომლობის სურვილი აქვს.
როგორც კარფურის მენეჯერი აცხადებს, მათთვის მთავარი სტაბილური მიწოდება და ხარისხია, რასაც ხშირად ქართველი მწარმოებლები ვერ უზრუნველყოფენ. განსაკუთრებული პრობლემები კი ზამთარში იქმნება, როდესაც ფერმერები პროდუქციას დიდი მოცულობით ვეღარ აწარმოებენ. ჩვენ მოთხოვნა გვაქვს თითქმის ყველა ტიპის ბოსტნეულზე, როგორიცაა კომბოსტო, კიტრი, პომიდორი, სტაფილო და სხვა. საქართველოს ნიადაგი ძალიან ხელსაყრელია ბოსტნეულის მოსაყვანად. თუ ჩვენ გვეცოდინება დღიურად ან თვიურად რამდენ კილო პროდუქტს მოგვაწვდის ესა თუ ის მწარმოებელი და ხარისხსა და ფასზე შევთანხმდებით, ვიძლევით გარანტიას, რომ მუდმივად ვიყიდით მათგან პროდუქციას. შეპესე თეთრი ქუდი საქართველოს ბაზარზე 3 წლის წინ შემოვიდა და დღეს არა მარტო ადგილობრივ ბაზარზე, არამედ ექსპორტზე წყიდის პროდუქციას. წარმოების მოცულობა ის მხრივ პრობლემები არ აქვს, თუმცა უჭირთ სტაბილური ფასის შენარჩუნება, რადგან პროდუქტი სეზონურია, რაც ფასის მნიშვნელოვან ყევას იწვევს. პრობლემები გვექნება იმაში, რომ პროდუქტს ახასიათებს სეზონურობა, პირობითად მარხვის და არემარხვის პერიოდი, თვალებადია შეტყირებულება, ვინაიდან ზამთარში ჭირდება საკმაოდ დიდი რაოდენობის გათბობა, ხოლო ზამთარში გაგრილება, ამიტომ რო წარმოვიდგინოთ, შეტყირებულება არის სინუსოიდას ტიპის. რაც ეხება ფასს, ვთქვით, რომ ფასები დავიჭიროთ სტაბილური და არ იყოს მერყევი ზამთარ-ზაფხულ. საწარმოში წარმადობას ყოველწლიურად საშუალოდ 30% ზრდიან. გასულ წელს 1600 ტონა სოკოს მოსავალი მიიღეს, წელს კი 2000 ტონას ელიან. კომპანიაში გეგმავენ, რომ პროდუქცია საქართველოსა და სომხეთის გარდა შუა აზიის ქვეყნებში და რუსეთშიც გაიტანონ. ამ ფონზე კი ფერმერთა უმეტესობა მაინც ექსპორტზე ოცნებობს თანაც ევროპაში. ამის შანსს მათ ევროკავშირთან სავაჭრო ხელშეკრულება მისცემთ, რომელსაც ხელი ზაფხულში უნდა მოეწეროს. ევროკავშირის აგროპროგრამა ემპარდი მიიჩნევს, რომ ეს შანსი მით უფრო გაიზრდება, რაც მეტი უნიკალური ადგილობრივი პროდუქტი შეიქმნება ბრენდული დასახელებით და ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ ღვინოს. მიკროკლიმატში, მოცემულ ტერიტორიაზე მოდის განსაკუთრებული გემოვნური თვისებებით მწვანელი, რომელიც არის ენდემური ამ ტერიტორიისთვის, აქ ინძივი, ხუშინი ახური. თესლები ადგილზე იწარმოება, არ არის იმპორტირებული და შეგუებულია და ადაპტირებულია ადგილობრივ პირობებთან. ხოლოდ აი ცერესოს თესლი შემოდის და დანარჩენი თუ რამე სახეობა არის, ეს ქინძი, ოხრახუში, ნიახური, სალათა, წიწმატი, ეს ადგილობრივი თესლი იღება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს არის ადგილობრივი და გამართლებული არის ჩვენ პირობებზე, ჩვენ კლიმატებზე და შეგუებულია რა ჩვენ კლიმატს და პირობებს. რაც მოდის მამაპავიდან, ის თესლები და ის ჯიშები არის და აი საუკეთესოა, რა მიგონი საუკეთესო. აქვს 7 სათფური და უმეტესწილად ითესება ცერეცო და ოხრახუში და ეს ნიახური, რასაც ვთესავ. ამას ვაფასოვებთ და მიდის უკრაინაში. ზოგი გამოდის კარგი ცერეცოს ქვეყანაში, როდის როცა შემოდის, აი ჰოლანდიიდან ან უკრაინიდან, ზოგი არ გამოდის კარგი და ეს ჩვენ რასაც ვიღებთ, ეს გამოდის აი მართლა გამართლებულია და უტყუარია, ვთესავს ადამიანს და თესავს და არის გამოდის ძალიან კარგი. და ხარისხიან. ამოსვლაც აქვს ნორმალური, დაახლოებით 80-90% ამოსვლა აქვს. აქაური ზვანილის გემო ძირითადად გამოწეულია იმ მიკროკლიმატით, რომელიც აქ არის. ეს არის მზის აქტივობა, ტემპერატურული რეჟიმი და ჰაერის მასების გადაადგილება. ეს ქმნის იდეალურ პირობებს იმისათვის, რომ იწარმოოს მაღალხარისხიანი, მაღალგემოვნური თვისებიანი მწვანელი. და ეს დამახასიათებელია მხოლოდ და მხოლოდ ამ ზონისთვის. წარმოება შეიძლება დაერქვას, ну, ალბათ წყალტუბოს ზონის ან რიონის ხეობის. ამისთვის ჯერ თავად მწარმოებლებმა უნდა შექმნან ასეთი დასახელებები. ისინი უნდა დაასხდნენ ერთად და შეთანხმდნენ, რომელი პროდუქციის ადგილწარმოშობა იმსახურებს ცალკე გამოყოფას. ამ დასახელებების შესამუშავებლად ცალკე ავტორიზებული სტრუქტურაც უნდა შეიქმნას. მნიშვნელოვანი არის, რომ ეს არის ძალიან მაღალი ხარისხის სვილი.
თქვა მაღალი ხარისხის პროდუქტი, მაგრამ მოდღვინოზე არის ლაპარაკი. ამიტომ მისი ფასი უფრო მაღალია. მასზე მოთხოვნილება უფრო მაღალია. ამიტომ რეგიონი თუ პროდიუსერი რომელიც მას აწარმოებს, იღებს გაცილებით მეტ შემოსავალს. It's a benefit for the country because you ამას სარგებლობა მოაქვს ქვეყნისთვისაც, რადგან ის იღებს ხარისხიანი პროდუქტის მწარმოებლის იმიჯს და ფერმერისთვისაც, რადგან ის იღებს უფრო მაღალ საფასურს. ეს საბოლოოდ კარგია მომხმარებლისთვისაც, რომელმაც იცის უკვე რას ყიდულობს და რომ ის რასაც ყიდულობს უკავშირდება მისთვის სასურველ სიმბოლიკას. რეკლამის შემდეგ ქვეყნის რეზერვები წელს 500 მილიონით შემცირდა, რუსეთთან ომის დროს კი სულ 200 მილიონით. მიზეზი თავრობის უვიცობაა, აცხადებენ ექსპერტები. თავრობა ფულის ხარჯვას იწყებს, რითაც მშპ-ს 7%-ით ზრდის, თუმცა ეს ზრდაც გასული წლის ვარდნის ფონზეა მხოლოდ, აცხადებს ოპოზიცია. რას ფიქრობენ ექსპერტები? დაგველოდით. კანონდოს ბიზნეს კურიერს საქსტატის მონაცემებით ეკონომიკა აღმავლობას დაუბრუნდა და ბოლოთვეებია იმედის მომცემის ისტრაფით იზრდება. ნოემბერი, დეკემბერი ზრდა 8%-ის ფარგლებში იყო, იანვარ-თებერვალში საშუალოდ 7%. რა არის ამის მიზეზი? ხელისუფლება მიიჩნევს, რომ მიზეზი ერთია, კოჰაბიტაცია დასრულდა და რომ ახლა ბიზნესი ყოველგვარი წნეხისგან თავისუფალია. ოპოზიცია კი ამბობს, რომ ზრდა ილუზიაა, რადგან მხოლოდ მაშინ ჩანს, თუ კი გასულ წელს შევადარებთ, როცა ეკონომიკა კვეთრად ეცემოდა ან საერთოდ არ იზრდებოდა. ახლა კი იმიტომ იმატებს, რომ თავრობამ წინა საარჩევნოდ დიდი ფულის ხარჯვა დაიწყო, მათ შორის ინფრასტრუქტურაზე. ამაზე მხარეები ჩვენს ეთერში ორიოდე კვირის წინათ საუბრობდნენ, დღეს კი დამოუკიდებელი ექსპერტის აზრსაც მოვისმენთ. როდესაც ქართულის ნომ მოვიდა ხელისუფლებაში 2012 წლის ოქტომბერში, 2012 წლის მე-3-4 კვარტიდან დაიწყო ვარდნა და ამ შემდეგ ჩვენ ქონდა ეკონომიკის შენელება. და შესაბამისად, როდესაც ამ პოლოთვეებს ვქვათ 2013 წლის ნოემბერს, დეკემბერს, თუნდაც წარმოდგენ იანვარს ვადარებ წინა თვეებს, უკვე ვადარებ იმ თვეებს, როდესაც ქართულის ნომ იყო ხელისუფლებაში, როდესაც ეკონომიკა უკვე სტაგნაციაში იყო გადასული. ამიტომ ამას ვქვია საბაზისო ეფექტი იმის გამო, რომ მაშინ ვარდნა იყო, ეხანდელი მაჩვენებელი უფრო მაღალი იქნება, იმიტომ რომ იმ ჩავარდნილ პერიოდს დადება. მეორე რაც არანაკლი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ იმის გამო, რომ შაშა მთელი წელს ალბათ ბიუჯეტში საშემოსავლო ნაწილში პრობლემები იყო, ხელისუფლება ღაზინაში გარკვეულ თანხებს აგროვებდა, რასაც ახერხებდა რომ მოეგროვებინა. ბოლო მეოთხე კვარტალში თელეს ფული გამოისროლეს, ასე ვთქვათ, გამოუშვეს ბაზარზე და ამან გამოიწვია ის, რომ ეს ეკონომიკური ზრდა ხო ითვლება დღეს ბუმისგან, რაღაც ავანსები იქნა ძალიან ბევრი გაცემული და აქედან გამომდინარე ეს მაჩვენებლები გამოუჯობესად უკვე ბოლო 3 თვე არის 8%-ის ფარგლებში, ნოემბერში იყო 8%, დეკემბერში 8%-ზე მეტი, 8.3 დაახლოებით, ეხლა არის 7.8 და ეს დაზუსტება. არა, ამას უკავშირეთ, თქვენ მე წინა გადაცემებშიც გამოდიოდი თქვენგან და სხვაგანაც და გეუბნებოდით, რომ ის მახინჯი კოჰაბიტაციის პროცესი, როცა დამთავრდებოდა, სიტუაცია რადიკალურად შეიცვლებოდა ქვეყანაში. თუმცა ჩანს თავრობა მართლაც ბევრს ხარჯავს, რადგან ბოლო 4 თვეში 500 მილიონით არის შემცირებული ქვეყნის რეზერვები. შედარებისთვის რუსეთთან ომის დროს სამ თვეში რეზერვები, სავალუტო რეზერვები მხოლოდ 200 მილიონით იყო შემცირებული. ამ ფონზე კი თავრობა დამატებით 200 მილიონამდე ლარს დაუბეგრავი მინიმუმის სახით დაბალ შემოსავლიან მოსახლეობას უკან უბრუნებს. პროცესი დაიწყო და ბანკებში უკვე რიგები დგას. როგორ აფასებენ ასეთ პოლიტიკას ეკონომიკის განვითარების ცენტრში? ამას ახლა რომან გოცრიცისგან შევიტყობთ, ცენტრის ხელმძღვანელისგან. მოგესალმებით ბატონო რომან და ანუ თქვენ რას უკავშირებთ აი ჩვენ უკვე თქვით ციფრობრივად 500 მილიონი შემცირდა ეროვნული ბანკის რეზერვები, რას უკავშირებთ თქვენ ამას და თქვა და მათ შორის ამ ფონზე თქვა რამდენად არის კავშირში ზრდის მაჩვენებლებთან, რასაც საქსტატი გვაწვდის, ეთახმები თუ არა ოპოზიციის აზრს, რომ ეს არის ილუზია ზრდა და სინამდვილეში მოკლეხანში ვიხილავთ, რომ ეს არ არის ზრდა. თქვენი მოსაზრება? მოგესალმებით. მე მინდა წერა რეპლიკა სახით გამოხატო ჩემი დამოკიდებულება წინა სიუჟეტთან დაკავშირებით, ვინაიდან როგორც შევიტყვეთ, იქნება კიდევ ერთი ახალი სააგენტო. ანუ დამატებითი საბიუჯეტო ხარჯები იქნება მორიგი ბიუროკრატიული სტრუქტურების ჩამოყალიბებისათვის. თუ კი გრანტებს მისცემენ წვრილ მეწარმეებს, ეს მაინც არ იქნება, თქვა პოზიტიური, თქვა მეწარმეების განვითარებისთვის. Ну, стра гарантия са, ვიცი, საჩუქარია, ხოლო საჩუქარი ყოველთვის ხდება შერჩევით და მისი შედეგი როგორც წესი
არ არის ყოველთვის დადებითი, მაგრამ ეს სხვა თემა რატომ და ამ თემაზეც ვაპირებდით საუბარს, მაგრამ რადგან ამითი დაიწყეთ, მაშინ აქვე კითხავთ იმასაც, აი რაზეც გოგი თოფაძე მისაუბრა, რომ აი თუკი ჩვენ იმპორტს დაუშეუქნით ბარიერებს, გაუძვირებს შემოსვლას ბაზარზე თუ სხვა რამ ბიუროკრატიული ხერხებით ან მოუხსნით შეღავათებს, მაშინ ამითი ადგილობრივი წარმოება განვითარდება. თქვენს მიიჩნევთ, რომ ესეთი პირდაპირი კავშირია ამასთან, რომ თუკი შეაფერხებ იმპორტს, მაშინ გაიზრდება ადგილობრივი წარმოება? საერთოდ საიმპორტო ბარიერები დიდი ხანია გაუქმებულია და რაიმე შემოფრუნება მორიგი ესეთ რეგულირების გამკაცების კუთხით საქართველოს ეკონომიკას ამოაგდებს განვითარების იმ კალაპოტიდან, რომელიც ჩამოყალიბდა როგორც ღია და რომელისკენაც მიისწრაფის მთელი მსოფლიო და თანაც სულ მალე ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ ჩვენ ევროკავშირის ნებისმიერ ქვეყანასთან ფაქტიურად უბაჟო ვაჭრობის რეჟიმში გადავდივართ. ამიტომ ეს თემა არ არის აქტუალური და არ ამგონია რომ ამ გავიდეს ეს კანონპროექტი ამ მიმართულებით წავიდეს. თუმცა იმ კონკრეტულ კანონთან მიმართებაში, ოდესაც შეღავათი მსხვილ იმპორტიერებს ჰქონდათ მცირე იმპორტიერებთან შედარებით, მე ბატონ გოგის პოზიციას ვეთანხმები. ხოდა რაც შეეხება ამ განცხადებას, რომ იქნება ახალი სააგენტო, ეს უკვე ცუდი ტენდენციის მაჩვენებელია, ვინაიდან მარტო წელს ბიუჯეტში 126 მილიონით გაიზარდა ბიუროკრატიული ხარჯები მხოლოდ ხელფასის სახით. 126 მილიონი, ეს არის უმაღლესი განათლების ბიუჯეტის ორმაგი თანხა. ანუ იზრდება სახელფასო ფონდი საბიუჯეტო ორგანიზაციაში დასაქმებული ბიუროკრატიისათვის. და საერთოდ რაღაც ახალი სტრუქტურების შექმნა, ეს არის ძველი საბჭოთა გადმონაშთი, როდესაც პრობლემის გადაჭრის გზად იქ იყო. კი, გუშინ გაიჟღერა, რომ აი სახელმწიფო ბანკიც კი შეიძლება შეიძლება. ხო, ნუ სახელმწიფო ბანკი საერთოდ ეს კატასტროფა იქნება ამ სიტუაციას მე ხაზგასმით ვამბობ, იმიტომ რომ ქვეყანას იმ საბჭოთა თემას დავამთავრებ, რადგან დავიწყებ, საბჭოთა კავშირში თუ რამე პრობლემა იყო, რაღაც უწყებებს ქნიდნენ გლავკები ერქვა და დაუშვათ ლურსმის პრობლემა გაჩნდა ქვეყანაში. იქნებოდა ასეთი ორგანიზაცია გლავგუოს და ერქვა ნახშირის მიწოდებისას გლავუგოლ, გლავ მეტალ და ასე შემდეგ. ანუ ეს გლავკების სისტემა, ეს არის ტიპიური საბჭოთა ბიუროკრატიული მექანიზმი, ოდესაც პრობლემის გადაჭრა ორგანიზაციის დაფუძნებით უნდა მოხდეს. ოდესაც ნორმალურ საბაზრო ეკონომიკის მქონე ქვეყნებში პირიქით მაქსიმალად უნდა შემცირდეს სახელმწიფო დაწესებულებები, რეგულაციები და ბაზარმა უნდა განსაზღვროს ეფექტური, ასე ვთქვათ, ეფექტურობა. ხოლო რაც შეეხება მორიგ ინიციატივას, რომელიც ალბათ სულ მალე იქნება ანონსირებული, მე მგონია, რომ ეს იქნება ძალიან ძიმე დარტყმა ქვეყნის ბიუჯეტისათვის, ვინაიდან საქართველოს არავითარი რესურსი არ აქვს, რომ შექმნას ბიუჯეტიდან სახელმწიფო ბანკი. სახელმწიფო ბანკების სისტემა დამთავრდა ერთხელ და სამუდამოდ და ნელ-ნელა მიდის, ასე ვთქვათ, აღდგენა აი ასეთი პატერნალისტული, თუ შეიძლება ითქვას, ბიუჯეტიდან მზრუნველი სახელმწიფოს როლის. რაც შეეხება დაუბეგრავი მინიმუმის დაბრუნებას, აი თქვენ პრესაში ინტერვიუსას განაცხადეთ, ძალიან მკვახეთ, რომ ეს არის მთავრობის უვიცობა, თუ კი ამას აკეთებს და რატომ, თუ კი ვთქვათ, ოკეი, ბევრი არა, მაგრამ 300 ლარი უბრუნდება ადამიანს და იმ ეკონომიკაში დააბრუნებს და თვითონაც კმაყოფილი დარჩება, რა არის ამაში ცუდი? რა შეიძლება დაუბეგრავი მინიმუმი, ეს არის რესურსების გაფლანგვა, იმიტომ რომ 200 მილიონი არის ეს ახლა წელს, ვინაიდან მხოლოდ საბანკო არხებით მიღებული ხელფასებიდან ხდება მისი დაბრუნება. ხვალზე შეიძლება ყველამ გამოიყენოს ასე ვთქვათ ხელფასის მიღების ეს ფორმები, შეიძლება გახდეს 300 და უფრო მეტიც, ანუ 300 მილიონი საშვილიშვილოდ გადაწყვეტ და ერთ პრობლემას თუნდაც ამ კატეგორიის დაბალშემოსავლიანი ადამიანებისათვის, თუნდაც ჯანდაცვის პრობლემას, თუნდაც განათლების პრობლემას, ანუ მსხვილი ოდენობის თანხებით უფრო ადვილად შეიძლება მრავალი იმ პრობლემის გადაწყვეტა, ვიდრე ამ თანხების დაქუცმაცებით. თქვენ კრიტიკული მოსაზრება გამოთქვით კიდევ ერთ ინიციატივაზე, რომელიც ეროვნული ბანკიდან ფინანსური მონიტორინგის ზედამხედველობის სამსახურის გამოყოფას უკავშირდებოდა და თვლით, რომ თქვათ, დამოუკიდებელი ორგანიზაციის გამოყოფა მიუღებელი იყო. თუმცა ამ თემაზე რამდენიმე დღის წინ კრიტიკული მოსაზრებები ახალგაზრდა ფინანსისტთა ასოციაციამაც გააჟღერა. სანამ ამ თემაზე თქვენ ვთქვათ შეფასებას მოგვისმენთ, მოდი ჯერ შეგვიძლია მოვისმინოთ კონკრეტულად ამ ორგანიზაციის წარმომადგენლის კომენტარი და ის ეჭვები, რაც ამ უწყების დამოუკიდებლობას ეხება. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის უფროსის მოადგილე ნიკოლოზ კონგლიაშვილი პროკურატურაში იყო კონსულტაციებზე. თუ ანუ ამ საქმესთან დაკავშირებით და ის სტამბულში ფინანსთა მინისტრის მოადგილესთან ერთად იმყოფებოდა ებრაელ ბიზნესმენებთან შეხვედრაზე და მისი სტატუსი ამ შეხვედრაზე იყო
თარჯიმანი და არა ის ოფიციალური სტატუსი, რაც მას გააჩნდა. Ანუ ფაქტობრივად ფინანსური მონიტორინგის სამსახურის უფროსი ჩართული იყო პროკურატურის ოპერაციაში. ბატონო რომ მსგავსი თქვათ ფაქტების გააჟღერება, გახმაურება ხომ არ აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ ამ ორგანიზაციის დამოუკიდებლობას, რომელიც როგორც ვიცით, თქვათ იგივე მანივალი, იგივე საერთაშორისო მაკონტროლებლები დადებითად აფასებენ ხოლმე. Თუ ვინმე რაიმე დანაშაული აქვს ჩადენილი, ეს უნდა გამოიძიოს სამართლ დამცველებმა და უნდა დაადგინოს სასამართლომ. ეს არ არის არგუმენტი იმისათვის, რომ ფინანსური მონიტორინგის სამსახური გამოვიდეს არაპოლიტიკური, ნეიტრალური ორგანიზაციიდან, ეროვნული ბანკიდან და გადავიდეს თავრობის დაქვემდებარებაში, რომელიც არის პოლიტიკური ინსტიტუტი. ან თვლით რომ თქვათ ამ შემთხვევაში უფრო მეტი მაღალი იქნება ასეთი პრეცედენტების გამეორების რისკი თეორიული მაინც? საერთოდ მონიტორინგის სამსახურის დამოუკიდებლობა, მისი ფინანსური დამოუკიდებლობა, დამოუკიდებლობა პოლიტიკური ზეწოლისაგან გაცილებით უკეთ არის უზრუნველყოფილი ისეთი ინსტიტუტისთვის, რომელიც ამ კუთხით არ არის დაინტერესებული. თავრობა არის პოლიტიკური ინსტიტუტი და მას თუ მთავრობის კონტროლი არ ხდება, როგორც საკანონმდებლო ასე საზოგადოებრივი ყოველთვის ხდება ცნუნება ხოლმე ამა თუ იმ სტრუქტურის გამოყენებისა თუნდაც პოლიტიკური მიზნებისათვის. დღეს ეს ინსტიტუტი არის სწორად შერჩეული, ხოლო თუ რაღაც ხარვეზები იყო ან რაღაც დარღვევები, ეს უკვე სხვა თემაა და ბუნებრივია, რომ ასეთი ქმედება გამოწვეული იყო არა ინსტიტუციონალურად, რადგან ის ეროვნულ ბანკში იყო, არამედ შეიძლება გამოწვეული იყო სხვა მიზეზებით. ეს არ არის არგუმენტი. მაგრამ მე მაინც მინდა დავუბრუნდე თქვენ პირველში. ხო, ეხლა ვაპირებთ რომ მეკითხება ეს თემას, რაც თქვენ დაიწყეთ. ვიყოთ აი პრობლემების, რაც ჩვენ საუბრობთ, ჩვენ ხედავთ რომ სტატისტიკა არის აღმავალი. აი ამ ეს რითი შეიძლება აიხსნას და ის რითიც შეიძლება აიხსნას, შეიძლება თუ არა გააძლიერდეს როგორც ბაზისი აი ესეთი ზრდის. ჯერ რაიმე დასკვნის გამოტანა ნაადრევია, თუმცა ეკონომიკური ზრდა, რადგან შეინიშნება ეს არის კარგი, თუნდაც ბაზა იყოს ძალიან დაბალი. და თუნდაც ის რომ დეკემბრისში მართლაც ძალიან დიდი რაოდენობის თანხები იყო გამოსროლილი ბაზარზე, დაახლოებით 1 მილიარდი ლარის ოდენობით საბიუჯეტო დაფინანსება განხორციელდა დეკემბერში, რომელიც რა თქმა უნდა აისახა მთლიანი პროდუქტის ზრდაში, მაგრამ ამავე დროს მან უზარმაზარი დარტყმა მიაყენა სავალუტო ბაზარს, მოხდა ლარის მკვეთრი დევალვაცია და შემდეგ ეროვნული ბანკი იძულებული გახდა განახორციელებინა საბანკო ინტერვენციები, გამოიტანა დიდი ოდენობის უცხოური ვალუტა კურსის ვარდნის შესამცირებლად, რამაც გამოიწვია უპრეცედენტო კლება ეროვნული ბანკის უცხოური ვალუტის რეზერვებისა. ორი თვის განმავლობაში იგი შემცირდა 467 მილიონი დოლარით და ფაქტობრივად ეროვნული ბანკის რეზერვები დაიდა 2.3 მილიარდამდე, რაც არის 2010 წლის შუა პერიოდის. თუკი ასე გაგრძელდა და თქვათ ამ გზით, თქვათ მთავრობამ დაინახა რომ პარამეტრები იზრდება და გააგრძელა თქვათ ეს ხარჯვითი ნაწილის და თქვათ სტრატეგიის გაძლიერება, რას შეიძლება რომ ამან მიგვიყვანოს თქვათ შენარჩუნდება ეს ზრდა და გაჩნდება უკვე ობიექტური ფაქტორები ამისი ხელშემწყობი, თუ შეიძლება ეს ჩამოიშალოს ასე ვთქვათ? ჯერ დასკვნის გაკეთება ნაადრევია, ორი თვის ინფორმაცია დამაიმედებელია, ვინაიდან ეკონომიკური ზრდა თავისთავად უკვე პოზიტიური ტკია და თუ ეს ტენდენცია გაგრძელდა, რა თქმა უნდა ეს გავლენას მოახდენს ფინანსურ სტაბილურობაზე. მაგრამ შეიძლება ქვეყანაში იყოს დიდი ეკონომიკური ზრდა, მაგრამ არაჯანსაღი მონეტარული ან ფისკალური პოლიტიკის შემთხვევაში ეს ზრდა ფაქტობრივად არ აისახოს ქვეყნის განვითარებაზე და უარყოფითი შედეგიც კი გამოიღოს. მე გულისხმობ ბიუჯეტის დეფიციტს, იგივე რაც ჩარშან მოხდა, ფაქტობრივად 600 მილიონმა გარღვევა ბიუჯეტში გამოიწვია 500 მილიონი დოლარის რეზერვების დაკარგვა და ლარის დევალვაცია. ხოლო რაც შეეხება აი ამ პროექტებს, რომელსაც სახელმწიფო თავისთავზე იღებს, ყველა ინიციატივა ხდება ბიუჯეტის, ასე ვთქვათ, ხარჯზე. ხოლო ბიუჯეტი ჩვენთან არის დეფიციტური, მკვეთრად დეფიციტური და გარდა ამისა ბიუჯეტის შემოსავლების 18% ფინანსდება ვალით. ამ 18%-დან არის საგარეო ვალი 11%, ხოლო 7% არის საშინაო ვალი. დღეს სახაზინო ვალდებულებებიდან ბიუჯეტის დაფინანსების თანხებმა, ანუ შიდა ვალმა, ძველი ვალების გამოკლებით, არ ვამბობ მე ანაბრეებზე და სხვა ოპერატორების როლებზე, მიაღწია 1.5 მილიარდ ლარს.
ანუ ფაქტობრივად ჩვენ ვსესხულობთ ფულს მოსახლეობისაგან, ბიზნესისაგან, ბანკებისაგან და ნასესხები ფულით ჩვენ ვახორციელებთ სხვადასხვა სუბსიდირებას, ხნას, თესვას, ეხლა უკვე რაღაც კომერციული სახელმწიფო ბანკი გვინდა შევქნათ. ანუ ეს ამას ეფექტი არ მარჯვენაჯიბიდან მარცხენაში გადადება, თუ მაინც ამას შეიძლება ქონდეს რაღაც პოზიტიური ეფექტი. მე არ ამგონია რომ სახელმწიფოს თქვა დიდ ჩარევას ქონდეს აი პოზიტიური შედეგი ეკონომიკაში. ეკონომიკაში ფული უნდა დარჩეს და ბიზნესი განაწილებს უკეთესად ვიდრე ჩინომრიკი, მაგრამ თავარი რისკი იმაშია რომ ქვეყანას რომელსაც აქვს დეფიციტური ბიუჯეტი და რომელიც შედა ვალით უზრუნველყოფს დიდ ხარჯებს, მას არა აქვს იმის ფუფუნება რომ განახორციელოს დიდი პროექტები და მით უმეტეს ისეთი პროექტები რომელიც ძალიან მდიდარი ქვეყნებისთვისაც კი ძნელად ასაწევია. თუმცა მაინც ამას შეეჭიდება, შეიძლება ცუდი შედეგები მიიღოს. რა თქმა უნდა, ბიუჯეტის დეფიციტი არის ყველაზე დიდი რისკი ჩვენი ეკონომიკური ცხოვრებისა და ყველაზე დიდი სამთავრობო საერთაშორისო გამოცდილებაც გვაჩვენებს კი რა თქმა უნდა, ეკონომიკური რისკი ბოლზებულს ამას უკავშირდება რა სოფლიოში. რა თქმა უნდა, ყველაფერი რაც ევროპაში მოხდა, იგივე საბერძნეთში ან სამხრეთ ევროპის ქვეყნებში და ის პრობლემები რაც იყო კვიპროსში და ასე შემდეგ, საბოლოო ჯამში დადეს საბიუჯეტო პრობლემამდე. ხო, ბიუჯეტი ჩვენთან უყურებს ძალიან მშვიდად. ისე ვიმეორებთ, მილიარდ ნახევარი არის უკვე შედა ვალი, რომელიც ახაზნო ვალდებულებიდან ამოდის და რომლის მიხედვით უამრავი რაღაცების დაფინანსება ხდება. ჩვენ არ გვაქვს სტაბილური შემოსავლების წყარო ბიუჯეტში და არ გვაქვს იმის ასე ვთქვათ რესურსები, რომ დავაფინანსოთ ისეთი პროგრამები, რომელიც თავისთავად არის საეჭო ეკონომიკური ასე ვთქვათ კუთხით. კეთილი, დიდი მადლობა ამ ანალიზისთვის. რეკლამის შემდეგ ტროტუარებზე მშენებლობები ისევ დაიწყო, რის აღმოფხვრასაც წლების წინ დიდი ძალისხმევა დაჭირდა, მოსახლეობა აქციებს მართავს, ვერ გაუგია რა შეიცვალა, რატომ გასცემენ ისევ ასეთ ნებართვებს. აგრეთვე, როგორ აშენებენ ეკონომიკას ომისგან დაანგრეულ ერაყში, ქართული ავიაკომპანიების აზრით ის უკვე ზედმეტი ფულიც კი გაჩნდა მოხმარებლის ხელში და იმედი აქვს, რომ საქართველოში და ახარჯინებენ. დაგველოდეთ. გადავგზავნოთ ბიზნეს კურიერს ამ თემას წინა გადაცემაში შევეხეთ, თუმცა მაყურებლის თქმით ისევ უბრუნდებით, სულ უფრო მეტ მადგანს დისკომფორტს უქმნის თბილისის მეტროებსა და ტროტუარებზე დაწყებული მშენებლობები. ის რასაც ხელისუფლება ებრძოდა და აღკვეთა კიდეც და ახლა უკან ბრუნდება. თქვენ ბოდი სადღაც იყდა და გააკეთეთ ბოდი რა? მე საიდან ვიარო თქვენ? აი მე აი ფეთქინონ ასე. აი ვიარო და ისე წავიდე მაღაზიაში? შარტავას 6 ნომრის მობინადრეები კერძო მესაკუთრეს კომერციული ფართის მშენებლობის ნებართვას არაძლევენ. ადგილზე მობილიზებული მშენებლები სიტუაციის გარკვევას ელოდებიან. ნებართვა გასცა თბილისის მერიამ, არქიტექტურის სამსახურმა. ნებართვა გაცემულია 2014 წლის 15 იანვარს 1 წლის ვადით. და ის საფუძველზეც მოვედი დღეს, რომ უნდა ტერიტორია შემოგვეღობა და მოსახლეობა არ გვაძლევს საშუალებას. ასე გამოიყურება ფოტომონტაჟი. შენობა არის 1 სართული ანტრესოლით. შეთანხმებულია? შეთანხმებულია, პროექტი ნებართვა ამ შენებლობაზე გაცემულია. თბილისის მერიის მოპირდაპირედ ცენტრალურ ქუჩაზე მდებარე კორპუსის შესასვლელში 6 მეტრის სიმაღლის შენობის დადგმის უფლება მერიის არქიტექტურის სამსახურმა 2 თვის წინ გასცა. სადაა 52 კვადრატული მეტრი ფართობის მიწის ნაკვეთია, რომელიც კორპუსს ემიჯნება და ფეხით მოსიარულეთა გზას კეტავს. ეზოს მეორე ნახევარი კი მანქანით ჩემსვლელთათვის შლაგბაუმს ეთმობა. იკეთება ყველაფერი. ვერაცერთ ფეხით მოსიარულეთს რო შემოვიდეს, არა? ადამიანი აქ ეს როცა დაკეტილი იქნება, ქვემოდან უნდა გამოდეს, იმიტომ რომ ის სულ გადაკეტილი ვერ შემოვა. სახანძ როც რომ მოვიდეს, საქრო მანქანები იქნება ჩაყენებული, ფაქტიურად სახანძ რო ვერ შემოვა, ან რო შემოატრიალოს რაღაც ან სასწრაფო, იმიტომ რომ საღამოვით აქ მანქანები სამსახურები და რო მოდიან. ამ ადგილას, მარტო ამ ადგილას საყენია 4 მანქანა. პატრული აქ არის ზედამხედველობა, მითხრეს გააგზელოს. კორპუსის ეზო რომ 90-იან წლებში ერთ-ერთ მობინადრეზე იყო გასხვისებული მეზობლებმა რამდენიმე წლის წინ შეიტყვეს. მერიაში გააპროტესტეს, რის შემდეგაც მიწის მესაკუთრის არც ერთი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა. მაშინ მიზეზად დასახელდა, რომ ფართი სატრანსპორტო ზონაში მდებარეობდა და სამშენებლოდ შეზღუდულ მიწის ნაკვეთს წარმოადგენდა.
დაახლოებით ერთი 3-4 ვიცი რომ შეიტანა პროექტი მერიაში და უარსეუბნებოდნენ რადგანაც ეს ფუნქციურად არ ჰქონდათ უფლება მათ რომ აეშენებინათ. ეხლა უცებ რატო მაგათ საკრებულოდან იმიდან მოიპოვეს ეხლაც თვლი რომ მოიპოვეს ეს თაღლითურად და მოიპოვეს მშენებლობის უფლება. ორი კვირის წინ აქ დავინახები მშენებლები რომ ამოთხრა უნდათ და ეს ასფალტი ძლივს მოვიძიეთ, ეს ასფალტი ძლივს გავაკეთეთ, ასფალტი და ასფალტის დანგრევა უნდათ. ამ იმას არ ვანგრევინებთ ჩვენ და არც დავანგრევინებთ. შარტავას 6 ნომრის მობინადრეები მერიის გადაწყვეტილების გაპროტესტებას და საჭიროების შემთხვევაში სასამართლოში ჩივილსაც აპირებენ. შენებლობა გაჩაღებული ომისგან დაანგრეულ ერაყშიც, თუმცა არა ტროტუარებზე და ეკონომიკაზე ეს ისე მოქმედებს და ისეთ ბიზნესს აძლევს, რომ რამდენიმე წლის წინ ნანგრევებში მცხოვრებთ, დღეს უკვე ფული აქვთ და როგორც ჩანს საკმარისი, რომ ევროპაშიც დაისვენონ და იმოგზაურონ. დანიშნულების ადგილი ერაყია. ქართული ავიაკომპანია ქალაქ ერბილის მიმართულებით ფრენებს იწყებს. დღეს პირველი რეისია და ჩვენც ამ რეისის პირველი მგზავრები ვიქნებით. გამარჯობათ. ერაყელი ტურისტების საქართველოსი დაინტერესება. ასეთია ეარ კავკაზუსის გათვლა, რის საფუძველზეც რეგულარული რეისები პირველ ეტაპზე კვირაში 2-ჯერ, ხუთშაბათსა და პარასკევს შესრულდება. მაისიდან კი კიდევ 2 დაემატება. საქართველო ყველაზე უფრო სასურველი ქვეყანაა მოსანახულებლად. ერთი რომ ჩვენ ვართ მათი ძალიან მიმზიდველი ტურისტულად, ძალიან კარგი ჰავა, წყალი, თვითონ იცით ალბათ აზიის ქვეყნებში აგზალულია ეს კაზინოები, ისეთი გართობა და პოულობენ თვითონ შაბათქვეშაც ჩამოდიან საქართველოში, ერთობია და ჩამიდნენ უკან. მე ქართული ავიაკომპანიის პარტნიორი ვარ ერაყის მხრიდან. ვიცი აქაურების დაინტერესება საქართველოსი დიდია და ჩვენი ერთობლივი პროექტიც ამის საფუძველზე შედგა. ერაყი წლების განმავლობაში მოწყვეტილი იყო გარესამყაროს. ბოლო პერიოდში ეს კავშირები აღდგა და ბევრ ადგილობრივ მოქალაქეს სურვილი აქვს მოინახულოს უცხო ქვეყნები. საქართველო ერთ-ერთია იმ რამდენიმე სახელმწიფოს შორის, სადაც ერაყელებს უვიზოდ მოგზაურობა შეუძლიათ, რამაც ორ ქვეყანას შორის ბიზნესთან ერთად ჩვეულებრივი ადამიანური ურთიერთობებიც ჩამოაყალიბა. მე სტუდენტი ვარ და საქართველოში ვსწავლობ. რამდენიმე დღით სამშობლოში მივემგზავრები. მინდა დღესასწაულის დღეები ჩემს ოჯახთან ერთად გავატარო და ახალი რეისი ძალიან მოსახერხებელია. ჩენი ოჯახის ბიზნეს პარტნიორმა და მეგობარმა დაგპატიჟა ერაყულ ახალ წელზე, ეგრეთ წოდებულ ამათ ახალ წელზე და მთელი ოჯახით მოვდივართ. გვაინტერესებს, როგორი ახალი წელი აქვთ, რა ტრადიციები აქვთ და კაცნობის მიზნით. საათნახევრიანი ფრენის შემდეგ ადგილზე საღამოხას ჩავედით. პირველი შთაბეჭდილება იმაზე რადიკალურად განსხვავებული აღმოჩნდა ვიდრე ველოდით. საზეიმო განწყობა შორიდანვე იგრძნობოდა. ქალაქი ულამაზესი ფოერვერკით დაგხვდა. საერთო სახალხო ზეიმი, რომელსაც დიდიც და პატარაც ქუჩაში ხვდება. ასე ხმაურიანად აღნიშნავენ ერაყელი ქურთები ნოვრუზ ბაირამს. აღმოსავლეთის ბევრი ქვეყნის მსგავსად, ქურთებისთვისაც ნოვრუზი გაზაფხულის, ახალი წლის დღესასწაულია. ამ დღეს დამწუხრებული ყოფნა ცოდვად ითვლება, ამიტომაც ყველა ცდილობს კარხასიათზე იყოს. ქალბატონები ქუჩებში ეროვნულ ტანისამოსში ჩაცმულები გამოდიან, თუმცა საერთო მხიარულებაში მათი წვრილი შედარებით მოკრძალებულია. ერბილი ერაყის ქურთისტანის ავტონომიის დედაქალაქია. აღმოსავლური ქალაქებისათვის დამახასიათებელი ხმაურიანი ბაზრით და ტკბილეული ცავსე დახლებით. თუმცა ალბათ ცოტამ თუ იცის, რომ უძველესია მსოფლიოს იმ ქალაქებს შორის, სადაც ცხოვრება არასოდეს შეწყვეტილა. ჩვენ ახლა ქალაქის ცენტრში ვიმყოფებით. სწორედ აქ მდებარეობს ერბილის ყველაზე მნიშვნელოვანი ტურისტული ღირსშესანიშნაობა. ეს ერბილის ციტადელია. ამ კედლებს მიღმა ძველი ქალაქია, რომელიც ჩვენ წელთაღრიცხვამდე 6000 წლით თარიღდება. უძველეს მეჩეთში ღვთისმსახურება ისევ აღესრულება, თუმცა მოსახლეობა აქ უკვე აღარ ცხოვრობს. ციტადელი მთლიანად დამთვარიელებლების განკარგულებაშია. სამაგიეროდ ქალაქის გარეუბნები სამშენებლო მოედნებადაა ქცეული. აქ ახალი, თანამედროვე ერბილი შენდება. შეძლებული მოქალაქეები უპირატესობას სწორედ გარეუბნებს ანიჭებენ. უძრავი ქონებაც საკმაოდ ძვირია. მაგალითისათვის დაცულ უბანში ასეთი სახლი $300,000 ღირს. Capital of Kurdistan.
Բոլոր ռանդենիմը ծելիա Քուրդիստանի ստրափի տեմպებით ვითარდება. Աշენდა ռանդենიმე ათეული მაღალი კლასის სასტუმრო და სავაჭრო ცენტრი. მოსახლეობაში გაჩნდა ფული. ეს კი ბიზნესისა და ინვესტირების კარგ პირობებს ქმნის. ფიქრობთ ტურიზმის განვითარებასაც. რა თქმა უნდა, კარგია რომ ჩვენი მოქალაქეები მოგზაურობენ სხვა ქვეყნებში, მაგრამ გვინდა ერაყიც ბერმა მოინახულოს. ადგილობრივი ხელისუფლების გეგმები ამბიციურია. რამდენიმე წელიწადში ქალაქი ერაყის ფინანსური ცენტრი და მეორე დუბაი უნდა გახდეს. ქართული ავიაკომპანიები შიშობენ რომ ძლივს მოზიდულ ერაყელ ტურისტებს აქ თავრობა არ შემოუშვებს და ვიზას არ მისცემს, რაც უკვე პრაქტიკად დამკვიდრდა. ყოველ რეიზზე ხდება დეპორტაცია მგზავრების, ტურისტების, რომლებიც შემოდიან, არ იციან ქართული, რუსული, ინგლისური და რა თქმა უნდა შეიძლება ტურისტმა ესენა ქართული არ იცოდეს. აქედან გამომდინარე, თუ ვერ პასუხობენ საზღვრის თანამშრომლებს რასაც კითხოს უშნოს საზღვარი, უკეთებენ დეპორტაციებს. კარგი იქნება თუ გვეტყვიან ჩვენ გადავწენ ჩვენ ტურ ოპერატორებს საზღვარგარეთ, ვაცნობებთ თუ რა სტანდარტებია და რა წესები არის საქართველოში შემოსვლისთანავე, რომ წინასწარ მოხდეს ამ ტურისტების არ შემოყვანა ან რაღაცნაირად გაფილტრო. დღეს უდეს იყო ბიზნეს კურიერი ამ კვირაში ამით ასრულებს თქვენთვის მუშაობას, მომავალ შაბათამდე გემშვიდობით. არამდე კი შეგიძლიათ Facebook-ზე ჩვენს გვერდზე გვეპირებთ და თქვენთვის საინტერესო თემებზე თქვენი აზრი გაგვიზიაროთ. ახლა მისმინეთ.